გამარჯობა, ეს არის სრული საწყობის ვიდეო გაკვეთილი ნომერი 10. ამ ვიდეოში თითოეულ ქვემენიუს გადავიდან საკუთარ პაპკაში. როგორც გავაკეთეთ PC-ზე, ანუ როგორც ვთქვით ახლა PC არის PC პაპკაში და თქვია index.html, იგივე უნდა გავაკეთოთ თითოეულზე აქედან, რადგან უფრო ადვილად სამართავი იყოს ფოლდერებში ეს ყველაფერი. დავიწყოთ, პირდაპირ გავაკოპირებ სახელებს და პაპკას დავაქვევ იგივეს. Да чаугре, асе. Титулзе იგივეს გავაკეთებ. მხოლოდ about-ს კონტაქტს და index.html-ს დავტოვებ თავარ გვერდზე. თუ გაინტერესებთ ფოლდერი როგორ შექმნათ, მარჯვენა ღილაკის გარეშე შეგიძლიათ დააჭიროთ Ctrl+Shift+N. ახალი ფოლდერი ავტომატურად შეიქმნა. ახლა ფოლდერებიც ძალიან ბევრია, ამიტომ ფოლდერებს ცალკე პაპკაში გადავაგდებ. დავარქვა submenu და კომენდუში ვყოფ ყველა გვერდს, ჩავაგდებ აქ. ახლა მოგვიწევს თითოეულ გვერდზე შეცვლა ლოკაციების. რადგან მაგალითად როდესაც აქ დავაჭერ PC-ს, PC ამ პაპკაში არ არის, წინ აქვს submenu. ამიტომ დავიწყოთ ამ ყველაფრის გამოსწორება. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ეს სამი გვერდი შევამოწმოთ, რაც გახსნელი აქვს ინდექსი about-ი და კონტაქტი, თუ ესენი მუშაობს. ინდექსი მუშაობს, რა თქმა უნდა. about-ს მუშაობს და კონტაქტის მუშაობს. ახლა დავიწყოთ ამ ყველაფრის გასწორება. მაგრამ მაგამდე თითოეულ პაპკაში შევიდეთ და ინდექსი HTML დავარქვათ, რადგან თავარ გვერდს ჯობია რომ ყოველთვის ეგერქვას. თუმცა სახელი შეცვლა პირდაპირ ღილაკი შეცვლოთ, ან მარჯვენა ღილაკის გარეშე F4-ით ხდება ეს. დავიწყოთ პირველი გვერდიდან და PC გვაქვს submenu პაპკაში. Titles დავაკოპიროთ ეს და წინ ჩაუწეროთ. ხოლო შემდეგ დავაკოპიროთ ინდექსი, დახრილ ხაზზე ინდექსი და თითოეულ შევწეროთ წინ და რატომ მოგეთებთ ამას, აი მაგალითად ახლა განახებთ. ეხა submenu-ს პაპკაში ეძებს web.html-ს, მაგრამ სინამდვილეში ეს გვაქვს, ეს ფაილი გვაქვს web პაპკაში index.html სახელად. ამიტომ როდესაც ამას ჩავწერთ, ეხა ეძებს პაპკას submenu-ში შედის, შემდეგ web პაპკაში ეძებს index.html ფაილს. როგორც დავაწერეთ თითოეულს, ამიტომ ასე ჩავწეროთ ყველას. შევინახოთ. ამ index.html-დან ნახოთ თუ გადავა. გადადის. მეორეზეც გადადის და ასე შემდეგ თითოეულზე გადადის. ანუ მუშაობს. Ну, რა თქმა უნდა, CSS-ს ვერ ხედავ ჯერ ეს გვერდები. მაგას მოუგორებთ დროთა განმავლობაში. ეხა ეს მენიუ, რადგან ერთი და იგივეა, პირდაპირ შეგვიძლია დავაკოპიროთ და დანარჩენ გვერდებს გადავიტანოთ. ეს სამი გვერდი უკვე გასწორებული, ანუ სამი გვერდიდან წვდომა განვახლეთ ამ ქვემენიუზე. ეს ფოტოშოპი გავასწორებთ ახლა. ახლა უკვე ვიმუშაოთ ქვემენიუზე თვითონ. შევიდეთ submenu. და თითოეული გავხსნათ. ახლა გვაქვს 3D გახსნელი 3D. აი ეს index.html. ამიტომ დავარქვათ index.html პირდაპირ. ხოლო შეხები რომ დაინახოს, ჯერ ერთი პაპკით უკან უნდა გამოვიდეს. შემდეგ ამ სახელობის პაპკაში უნდა შევიდეს და იპოვოს index.html. ანუ პირველ რიგში ვაკოპირებთ ამას და თითოეულს უწერთ წინ. შემდეგ ვაკოპირებთ ამას, უწერთ მარჯვენა მხარეს. ანუ ახლა რა ხდება, რო გითხრათ? როდესაც index.html-ში ვარ შესული, ეს ეძებს და უშა თუ დავაჭირეთ PC-ს, ჯერ უკურწეთილ უკან გამოდის ერთი პაპკით, შემდეგ ეძებს პაპკას PC-ს
დახრილ ხაზზე, შემდეგ ამ PC-ში ეძებს index HTML-ს. და index HTML. ასე ხდება თითოეულ გვერდზე, რადგან ესენი მიუთითეთ. ეს შევნახოთ და 3D-ში შევცვალეთ. ეხლა თითოეულ გვერდზე გავაკეთოთ იგივე. ეს მზად არის. მაგრამ რადგან აქ ვართ, ვარ ამ CSS-იც დავაკავშიროთ ახლიდან. CSS-ი დაკავშირდა. ორჯერ უკვე უნდა გამოსულიყავით პაპკიდან, რადგან CSS-ი ორი თუკანა პაპკაშია. და იგივე დავაკოპიროთ სურათებზეც, რადგან სურათებიც უკანა პაპკებშია. და შემდეგ img სურათების პაპკაში. ნახოთ. ესენც გასწორდა. გადავიდეთ შემდეგ გვერდებზე. იქ უბრალოდ იგივე უნდა გავიმეორო სხვა ყველა გვერდზე. ან გავასწრაფებ და შეგიძლია თვითონაც გავაკეთოთ იგივე. თითოეულ გვერდზე შევცვალეთ ესენი, მაგრამ ერთი პრობლემა იყო. დამოუწერა რომ CSS-ის და სურათების გარდა ასევე გვჭირდება home, about და კონტაქტებში ესენ ამების მითითება. ესეც რაღაც შუადან დავიწყა ამების მითითება და ყველა გვერდზე ჩავამატებ, რა თქმა უნდა, submenu-ებში მხოლოდ, სადაც აქ გვაქვს მითითებული, აქაც უნდა იყოს. ამ სამში ლოგოები გავასწორეთ, ანუ მსგავსი გართულებების გამო აუცილებლად უნდა გავიაზროთ თავიდანვე რა გვერდების გაკეთებას დავაპირებთ, რამდენი იქნება და რა პაპკებში უკნება განაწილებული, რადგან თითოეულ გვერდს რო შევქმნით, გვერდების კოპირების დროს იყოს უკვე დაწერილი სწორად ეს HTML ფაილი და არ მოგვიწევს სათითაო ცვალება, როგორც ახლა გავაკეთეთ. იმედია უკვე ამის შესვლა აღარ მოგვიწევს. ნახოთ თუ მუშაობს ყველაფერი. თავარ გვერდზე არ გადადის 3D-დან და ვნახოთ რატო. შენახული არ გვაქვს ალბათ, ჯერ შევინახოთ ყველა. ახლა ვცადოთ. ახლა უკვე გადადის, რადგან თითოეული გვერდი ჩავანაცვლეთ. უკვე ყველა გვერდი გასწორებულია. ახლა უკვე გვაქვს root ფაილში, ანუ მთავარ გვერდზე 3 ცალი HTML ფაილი, რომელიც არის 3 მთავარი გვერდი. Submenu-ში გვაქვს დანარჩენი პაპკები, რომლებიც არის 3D თუ ასე შემდეგ. PC-ში რომ შევიდეთ, თითოეულ PC-სთვის განკუთვნილი HTML ფაილები კი PC-შია. და ნახოთ ეგენი თუ იმუშავებს ახლა. PC-ში რომ შევალთ, როგორც ხედავთ, არ მუშაობს ახლა, ამების ჩანაცვლებაც მოგვიწევს. რა თქმა უნდა, JavaScript-ი მაღალ დონეზე რო ვიცოდეთ, ამებისთვის HTML ფაილები არ დაგჭირდებოდა და ღილაკზე გადასვლისას JavaScript-ის მეშვეობით შევცვლით ამ სურათებს ისე, რომ ერთ და იგივე HTML ფაილში მუშაობდით. მაგრამ რადგან ახლა JavaScript-ზე არ მუშაობთ, ეს ყველაფერი უნდა დავარეგულოთ ჯერჯერობით HTML და CSS-ით. ამიტომ ახლა ეგ გვერდები გავხსნათ. შეიძლება ინდექსის გარდა. და დავიწყოთ ჩანაცვლება. გვჭირდება ორჯერ გამოსვლა უკან. ეს CSS-ი ამუშავდეს, ეს არის მონიტორი, ნახოთ. კი ბატონო, CSS-ი მიმოგრდა. დავლა შეგიძლიათ შეხედოთ მარცხენ დავლა კუთხეში. სწორად არის თუ არა მითითებული ლინკები ლოკაციის. ყველაფერი სწორად არის მითითებული. და დანარჩენებზეც იგივე გავაკეთოთ, როგორც ყოველთვის. და როგორც იქნა ყველაფერი გავასწორეთ. შეიძლება გადავავლოთ თვალი, რომ ყველაფერი სწორად არის. ანუ აქ ყველა ფაილის ოპტიმიზირება გავუკეთეთ. დღეისთვის სულ ეს იყო. თუ მოგეწონათ და გეხმართ ვიდეო, მოიწონთ ვიდეო და გამოიწერთ არხი და მომავალში ხვდებით.